დღეს უნდა მოგიყვეთ ექიმზე, რომელსაც დაბობი კლინიკაში ტყვიების სეზონში უწევდა საკუთარი თავის და პაციენტების გადარჩენა. ქალზე, რომელიც 30 წლის წინ ახალგაზრდა გამოუცდელი ექიმი იყო და მუშაობდა სოხუმის კლინიკაში. დღეს გადაცემას წარმოგიდგენთ BSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი და მე ამ გადაცემის წამყვანი გიორგი ღობერიძე ვარ. წელს სოხუმის დაცემიდან 30 წელი გავიდა. ამ ომის საშინელებამ უამრავ ადამიანზე გადაიარა. ამ ომში ძალიან პატარა სახლში მოხვდა ახლა უკვე ცნობილი ექიმი ბელა მეტრეველი. ის დღეს მხოლოდ თავის გადარჩენის ისტორიას არ მოგიყვება. მოგიყვება ამბავს 30 წლის შემდეგ. ამბავს, რომელიც დაუჯერებლად სასტიკია. მოგეთ მოვისმინოთ მისგანის ისტორია უფრო დაწვრილებით. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. როგორ გსმენთ თავს? მადლობა თქვენ მოწვევისთვის. გიორგი, დღეს ვფიქრობ, აი ახლა ამ წუთში ნამდვილად აღარ ველოდი, რომ 30 წლის შემდეგ ისევ დევნილი სტატუსით მომიწევდა აი ამ სასტიკი ამბების გახსენება. აი, ყველა თავიდან დავიწყოთ ახლა. როგორ მოხდით სოხუმის კლინიკაში? რა გამოცდილება ჰქონდათ იქ მოსახვედრად? როგორ აღმოჩნდით იქ? მე სოხუმელი ვარ. დაუბრუნდი სოხუმში ორდინატურის შემდეგ და დაიწყე მუშაობა სოხუმის სამშობიარო სახლში, მეანგინეკოლოგად. და პარალელურ რეჟიმში დაგჭირდა ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი, გავიარე ისევ ეს კვალიფიკაცია და პარალელურ რეჟიმში მუშაობდი ანესთეზიოლოგად სოხუმის სამშობიაროში. ეს ამდენი პერიოდია, ხო? ეს იყო ამდენი პერიოდი 86 წლიდან. 86 წლიდან. დიახ. აი ეს ფოტოკადრებად რჩება ჩემს მეხსიერებაში ის საშინელი წუთები დღიდან ომის დაწყებისა იმ ავად მომასწავებელი 14 აგვისტოსი 92 წლის და ზოგჯერ ვფიქრობ რომ ეს ჩემ თავს არ ხდებოდა. ეს წამდე გითხოთ, ანუ პირველივე გახსნით ხში აღმოჩნდით, ანუ ეს კლინიკა იქ ახლა ომი დაიწყო 14 აგვისტოს. სამშობიარო სახლი ფაქტიურად ფრონტის ხასთან ძალიან ახლოს იყო. რამდენიმე 2-3 კილომეტრი იყო ფრონტის ხაზიდან. პირველი იყო რესპუბლიკური საავადმყოფო და შემდეგ ჩვენ. მე როგორც ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი გამომიძახეს იქვე და ხდებოდა ჩემი მივლინება სხვადასხვა ჰოსპიტალში. მე ძირითადად მიმაგრებულიყავი აი ამ ცენტრალურ მეორე საავადმყოფოში, რომელიც მდებარეობდა შუაგულ ქალაქში და სადაც სანავიაციით, პირდაპირ სანავიაციით, ასე კონვეირად შემოდიოდა დაჭრილების და მიცვალებულების ნაკადი. იმდენად მომზადებელი ვიყავით ჩვენ ამისთვის, მხოლოდ ამხოლოდ სამხედრო კათედრის ცოდნა. ანუ რაღაც პატარა მინიმალური გამოცდილება ჰქონდათ. კი, პატარა გამოცდილება რა თქმა უნდა იყო. პირველივე მცირე პაციენტები რო შემოვიდნენ, ზითაათ ანუ რა იყო ხოლმე? პირველივე პაციენტები შემოდიოდა იცით როგორი პაციენტები, მომზადებელი ბიჭები, პატარა ბავშვები. სამხედრო ფორმებიც კი არ ეცვათ. აი ეს ბავშვები შემოდიოდნენ სულ ახალგაზრდები. მოხალისეები. მოხალისეები. და უმძიმესი სურათი იყო. იმდენად პატარა ასაკის იყვნენ ისინი. პირველი პაციენტი აი არ ვიცი, ესე ფოტოკადრებად მიდის, გიორგი, ფოტოკადრებად მიდის ყველა შემთხვევა, ყველა ამბავი და ზოგჯერ მიჭირს ხოლმე იმის დალაგება, რომელი იყო პირველი, მეორე თუ მეათე, მაგრამ იყო ისეთები, რომლებიც განსაკუთრებით გამახსოვრდება. მაინც განსაკუთრებით გამახსოვრდება. ის სამეტრესებს, ანუ თქვენ ხო 2 კილომეტრში იყავით ფრონტის ხაზიდან, არა? ეს საკმაოდ ახლოსაა და ამ პირობებში ლოგიკურია ხარ, რომ ხალხს უნდა ხმარებოდით და ასევე ალბათ თვით გადარჩენის ინსტიტუტიც იმუშავებდა, იმიტომ რომ პრაქტიკულად იქვე ხართ. როგორი განცდა ჰქონდათ? განცდა, ჩემი განცდა იყო ისეთი, რომ მე ვცხოვრობდი პორტთან ახლოს და ეს ტერიტორია მუდმივად იბომბებოდა და მიწევდა სამშობიარო სახლში, ფაქტიურად ვცხოვრობდი სამშობიარო სახლში.
Радкма он да наглеби его, ну чем бы сам что бирает, биста кайванес, уэлам тауси орсоли калбатоне би, маграм но зирита да, радкма он да, майнцур чебо да, мосахлеоба имедит, ромес уэла перит розе дам таудеба да. Когда орсоли бит, твили паушо бит, сам жер да и бомба сам что бирает русахли, сохом и сам что бирает русахли, да и бомба сам жер Георги. Сам жер. Мизан ми мартулат дай бомба. Эцет моригеви гави пирвели да бомбуис дрос. Да панжара рагац ганат да. Сагамохани иго да ганат да эзо. Гави хеде так идея эсети гирлиандеби. Чуен вер гавигет, чуен хо аруцодит ра иго эс гирлиандеби. Да тан мим теврулат дайцго ам гирлиандебма аапеткеба да баушта ганқопилеба иго зустат им мхарес садац петктебода ай эс гирлиандеби камари шемовиджират сатитаот квелам ик ганурчевлат ико ар арчевекими санитари эктани чо квела эрт эртнайрат виқавит пасухисгебели квелас мимарт да асе халатши ор-ори сам-сами бауши чагвисвамс да эсе моварбенинебдит пирвел сартулзе упро сторад тавши сапарзе даварквит шемдег сардапс самшобиеро сахли сардапс да ик хшират гвицевда хоме рогорц ки чаиртобода гамартхилебели сирена чуен ик чакуавда чуени пациентеби чуени бавшта ганқопилебидан чвилеби да ай асе вцдилобдит тавис гадарченас. А როგორც ვიცი, იქ იყო ძალიან ძიმე პაციენტი, რომელიც იყო ნარკოზის პირობებში და აფეთქების ტალღამ იმდენად სერიოზული გავლენა იქონია, რომ საინტუბაციო მედიც კი მოგლინჯა და კუთხეში მიაგდო. როგორ გაიხსენებდით ამ ამბავს? Როგორც გითხარით, რომ მიზან მიმართულად ბომბავდნენ სამედიცინო დაწესებულებებს და ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა იყო, რომ ოპერაცია მიმდინარეობს. Это не были пациенты. Эрца операцию, что кое-что даори сами операции с мимдинаре оба имеют урон. Залианти дише модине барадгани. О, фактурат аясет пиробевши муша обдит. Да, мухта зустад сооперацию блокис кедлс мухта чурви. Да, аям апеткебист алгам хвела мигуагдо эрт кутхеши. Да, Рома, цамират, камобхиз, тип, ирвелрич, камахсендарат, камауда, чеми пациенти, ромелиц, магида зиагарицва, магида гада брунебули иго, да, эс бичи, садхац, мигдебули иго кутхеши, да, зевидане гара, эс табаши риквит, керирауици, эс палапери, да, эс портхит. Ай гонеба рога, табиндули, магра, майнц, ромициро, и кунда михуде, да, эс чени гада сарчения, а эс портхит. Мирцотсти, да, сабетниерот миллиарды о амовартнили, да фиксировали его, да еще увертет, жакбади, миотзодете греве, да, ну, когда ворчинет, а с этим чем твоего, кондарат к маму дай. Были пациенты, чему хавлот, сугадат? Залиям был пациент. Ай, амбин, могат, риска малу баши? Вергет, говорит, риска малу баши, цит, шейц лебута, ам, телит риска малу баши, опили ошему динеба, имис санавиациис, эсеки чуэн клиникис, хоспиталис, гуэрдит, читебода, вертпрени, санитарули авиациис, вертпрени, да, пирда присакацепс, чуен миварбенинебдит, сакацепс, да, икуеп, пирда присакацепс, вицгебдит, дахмаребис агмоченас, да, а вот сайдам кондам, чуен ахалгаздебеви гавит, сайдам кондам, дени цала, дени энергия. Чуен агнишет, ну, гардан эстролес, рамдени мечоги, клиника, сода, практикуат амперич, хоткуец, хо саптхискуши, гардан цагамодирит, гардан. Сакма, он, да, чуен берджер вигавит саптхискуш, чуен саптхискуш вигавит машин родеса заджрилеби камокуап, да, брцолис велитан, ешем тхэвац, кониец, аусувар. Саптхискуш вигави, када адгирлебис дрос родесац, гамо мидзахевднен, ром вчирдебоди, а им цхэл цэрдилши, макалитат, ромели ме хоспиталс, рокорц анестезиологи, да, ме пехитац, аусувар, велосипедитац, аусувар, чеми коллега Бория Качарова, анестезиологи, да, рекауда бела, чуэн варт гамо цахэбули, гамо мивли да велосипедит, да, эсэти велосипедит, мучдебоди, уканда, гвердит.
петкдебода сахлები. Да, петкдебода халхи, сами манканები, састрапо дахмарების манканები, ჩვენი კოლეგები ბევრი აფეთქდა, ბევრი დაიწვა, მაგრამ ეცეთ როგორი შეგრძნება, მე არ მახსოვს, რომ ქონოდა ის შეგრძნება, რომ მე მეშინია, იმ წუთში რატომღაც ყველა ჩვენთაგანი. Ისე მოყევით დაბომბაში? კი. კი და გაიხსენეთ ამ მომენტს. Რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა. 13 დაიწვა ჭური მოხდა. Ჩვენი ერთ-ერთი გადაადგილების დროს ჭური მოხდა. Სასწრაფო დახმარების მანქანას. Სადაც ჩვენი კოლეგები დაიღუპნენ. Ну, ჩვენ მოყევით ტალღაში, ამ აფეთქების ტალღაში და გადავრჩით. Რა თქმა უნდა, გადავრჩით და მე ჩვენ ვახერხებდით პირველი დახმარების აღმოჩენას იქ, თუ შესაძლებელი იყო, უკვე აღარ იყო იქ არაფრის გაკეთება შესაძლებელი, მაგრამ ნუ ეს სტრესიც გადავიტანეთ და იმის თქმა მინდოდა, რომ ნამდვილად არც ერთ ჩვენთაგანს არ ეგონა და ჩვენ არ ფიქრობდით იმაზე, რომ შეიძლება შემდეგი ჩვენ ვიყოთ. Мне раздрос არ მიფიქრია ამაზე. А ამ დაჭერებს შორის ხარ ყოფილა ისეთი, აი ვისი გადარჩენაც უკვე ძალიან უიმედოდ ჩანდა. Მაგრამ მაინც იბრძოდეთ და გადაარჩინეთ. А ერთ-ერთი პაციენტების შემოდინების დროს უამრავი პაციენტი კორიდორებში ქვეწვა, ეს იყვნენ ბიჭები და ნუ იქ როგორ არის ახლა სამხედრო ექიმი ხარ და უნდა გაანაწილო რიგითობის მიხედვით და იმის და მიხედვით ვინ არის ვის აქვს შანსი გადარჩენის და ვინ არის უიმედო და ნუ ერთ-ერთ ბიჭზე გააცხადეს რომ ნუ ეს უიმედოა. Ცალი იყო დაჭრილი. სისხლის კოლტი ედო მთელ სახეზე და ეს დიოდა სისხლი პირის ღრუდან. Ну, რა ვიცი, რაღაცა ძალა მომცა შინაგანმა ძალა, მეთქი სასწრაფოდ საოპერაციოში შევიყვანოთ და ჩვენამდე თუ მოვიდა, ესე იგი უიმედო აღარ არის მეთქი და შევაგდეთ საოპერაციო ბლოკში. Ну, რა თქმა უნდა, იყო წინააღმდეგობა, რომ ტყუილად წვალობდა. Რატო ტყუილად? Სად იყო ჭრილობა? ხახაში იყო ტყუია მოხვედრილი. Да, სისხლს აქცევდა, ну, არ ვიცი, ძალიან დიდი დანაკარგი იყო სისხლის და ну, ინტუბაციას ვერ გააკეთებო მე უბნებოდენ, იმიტომ რომ ტამპონადაც უნდა მომეხერხებია, რომ ჩამედგა საინტუბაციო მილი და არ ვიცი, რაღაცა ძალა მიმწუჩი და ну, არ ვიცი, მომახერხე და ჩავდგე საინტუბაციო მილი. Რა თქმა უნდა, ქირურგები საოცარი ოპერაცია გააკეთეს და კარგად დამთავრდა, რა თქმა უნდა, ამ ბიჭისთვის ეს და გადავარჩინეთ. ეს მეომარი და შემდეგ ყოველთვის ეს ბიჭი ლომიძე იყო. სახელი გვარად ხარ გახსოვთ? ლომიძე იყო, გვარად ხომელი ბიჭი იყო, ჩამბელი, მე როგორც აღმოვაჩინე ნახეთ საბუთები. ეს იყო მაგალითი მე იმისა, რომ იმედიანი და უიმედო ომში არ არის. ყველას უნდა მივხედოთ ისე, როგორც იმედის მომცემ პაციენტს. ლომიძე რო გადარჩა შემდეგ? Сами დღე ჩვენს კლინიკაში იწვა, ჩვენთან ჰოსპიტალში იწვა ლომიძე. Შემდეგ ისევ დაიწყო ჩვენი დაბომბვა და ну გადაწყდა რომ მეორე ჰოსპიტალში გადაიყვანოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პაციენტი შემოგვიყვანეს და რადგან გამოსული იყო მდგომარეობიდან, გადავიყვანეთ მეორე ჰოსპიტალში, მაგრამ სამწუხაროდ ზუსტად ის ჰოსპიტალი დაიბომბა იმ საღამოს და რამოდენიმე ადამიანი დაიღუპა მოყვამ ჭურვების ქვეშ და მათ შორის ჩვენი ლომიძე დაიღუპა. დიახ და ну ეს იყო ძალიან განვიცადე. ჩემთვის ტრაგედია იყო, რომ აი ესეთი გადარჩენილი ბიჭი საიქიოდან მოვაბრუნეთ და აი ასე დაიღუპა. ლომიძის ისტორია ჩემთვის როგორც ცნობილია გრძელდება, ხო? ლომიძის ისტორია დევნილობაში, ცით მე შემდეგ დევნილობაში ჩვენ მუშაობდით, იყო ასეთი დევნილთა ჰოსპიტალი, სტაციონარი აფხაზეთი, ხუთმა ექიმმა ჩამოვაყალიბეთ ეს ჰოსპიტალი, ბატონი გიორგი თბილისში. დიახ, თბილისში, გიორგი თოლორდავას ხელმძღვანელობით და ჩვენ აი ამ ხუთმა ადამიანმა ის ნაკადი, რაც აფხაზეთიდან წამოვიდა ჩვენი დემდილი მოსახლეობის ფაქტი რა ჩვენთან მოდიოდა პირველ რიგში.
Да, ჩვენ ვიყავით მათი პირველი პატრონი, ასე ვთქვათ. Да, ერთ-ერთი ვიზიტის დროს შემოვიდა ქალბატონი ძაძებში ჩაცმული. Сами суратит гулзе. Ну, радкма унда хомицит, хамец сохумели вар, мец исма гамовлили, исубедуреба, да радкма унда гамовгит хекуари, да румит храме, чем ишвиле биариан, ломидзе био, да. Ну, мы утхар, мы вихави метки, миси екими, да, схвата шорис, ицо, да. Рогори гоище ходра. Ძალიან მკვნეული შეხვედრა იყო, ძალიან ბევრი იტირა მან, ძალიან ბევრი ვიტირე მე. Და ის მეორე ორი მისი ძმა, მისი ორი ბიჭი. Ისინი საქმის კურსში ყოფილან, მათ მოუყვანიათ მაშინ ჩვენთან დაჭრილი ეს და მათ ცოდნიათ რა მოხდა. Და როგორ გადავარჩინეთ ეს და დედამაც იცოდა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი. Მაგრამ ან სამივე შვილი დაკარგა. Ძალიან ტრაგიკული. Იმ ძმებს რა შეემთხვათ? Ვერ გეტყვით, არ ვიცი. არ ვიცი, ვერ გეტყვი. არ ვიცი. ჩემთვის, როგორც ვიცი, უმძიმეს ისტორია კიდე მაქსუბ ბევრი იქნებოდა, რა თქმა უნდა, და ერთ-ერთი ხება ვშავდ 18 წლის თბილისელ თომას. თომა, ჩემთვის ძალიან დიდი ტკივილია. ძალიან დიდი ტკივილია თომა. აი, ბოლო დღეები, ტრაგიკული დღეები, როდესაც დაირხვა დათქმა, რომ ომი არ გაგრძელებულიყო. Რა თქმა უნდა, რუსულმა მხარემ, მოდით ასე ვიტყვი, რუსულმა მხარემ ეს დაარღვია, რა თქმა უნდა. ჩვენი ბიჭები იყვნენ განიარაღებულები ყველა, აბსოლუტურად გატანილი იყო ყველა იარაღი აფხაზეთის ტერიტორიიდან. Მაგრამ რუსეთიდან შემოდიოდა და შემოდიოდა უამრავი მანქანა დატვირთული, რომლებსაც არ ამოწმებდა ჩვენი მხარე რატომღაც და ჩვენ ამის პროტესტი ვქონდა, მაგრამ ნუ ისინი ამბობდნენ, რომ ეს არის ჰუმანიტარული ტვირთი, მიგვაქვს ოჩამჩირეში, მიგვაქვს ტყვარჩელში და ნუ არ ვიცი, ალბათ ვიღაცას ჯეროდა, თუმცა რაღაცა გულის სიღრმეში ნამდვილად ძნელი დასაჯერებელი იყო. Და ნუ აღმოჩნდით ალყაში. Ბოლო დღეები, სოხუმის ბოლო დღეები იყო ძალიან ტრაგიკული, იმიტომ რომ ქალაქი დაბრუნდა, ბავშვები დაბრუნდნენ, სწავლა დაიწყო და უამრავი ადამიანი იყო უკვე ქალაქში. Და გაიმართა, იცით რა. აი, ჩვენ უკრაინის ამბებს ხომ ხშირად ვუყურებთ და ვუსმენთ. როდესაც ბუჩა, როდესაც ირპენი, როდესაც მარიუპოლი ხდებოდა, მე მაშინ დამემართათ დეჟავიო, იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველაფერი ნანახი ვქონდა. ვქონდით, დიახ. Და აი ეს ბოლო დღეები განსაკუთრებული იყო სოხუმის, სოხუმში განსაკუთრებული ტრაგედია იყო. ეს თომას ისტორია მაინც როგორ ხო? რა შეიძლება თომას, ნახეთ, ჰოსპიტალში, მე მაშინ აგუძერის ჰოსპიტალში გადავე ნაცვლა, იმიტომ რომ ქალაქი ევაკუირებული, მთლიანად გასული ვიყავი. ჰოსპიტალი იყო? ეს იყო აგუძერის ჰოსპიტალი. Ქალაქ მოშორებით იყო ქალაქთან და საკმაოდ დიდი ჰოსპიტალი იყო და ჰქონდა მისადგომი, რა თქმა უნდა, ზღვით, სადაც შემოდიოდნენ უკრაინული გემები და ჩვენი აი უამრავი დაჭრილი ყოველ დღე ჩვენ გავყავდა, ვაცილებდით, ვაკეთებდით ევაკუაციას. ბოლოს იმთხელა ალყაში ვიყავით, რომ წარმოიდგინეთ, არ იყო გადასახვევი მასალა, არ იყო სისხლი და წინა ღამეს, ეს იყო 26, გაუშვით 400 დაჭრილი უკრაინული გემით. მოგვიანებით შემოგვიყვანეს პატარა ბიჭი თომა. იმდენად არა ტრანსპორტაბელური იყო, რომ ვერ გავრისკეთ ამ გემით გაშვება. Ну, საოპერაციო იყო, უნდა მოგვეკვეთა კიტური, მაგრამ დიდი დანაკარგი რადგან ქონდა სისხლის, მაქსიმალურად ვცდილობდით რომ შეგვევსოდ, რომ მასობაში რაღაც სამარისებური სიჩუმე, აი რაღაც ესეთი ავის მომასწავებელი სიჩუმე ჩამოდგა, არც როლის ხმა იყო, არაფერი არ ხდებოდა. და ჰოსპიტალის უფროსმა დარეკა ბატონ გენო ადამიანსთან შტაბში და რა ხდებაო, რა
რაღაცა სიჩუმე არისო და მაშინო დავიწყებთო ჩვენო დიდ ოპერაციასო, პატარა ბიჭი ყვასო, ისეთი უნდა გადავარჩინოთო და დავიწყებთ ჩვენ ამ ოპერაციასო და იქნებ ფეხი შეუნარჩუნოთო და დავიწყეთ პლასტიკა. Мы выкавили наркозе, да, чем-то не так идка тема Паркалая, уцлиере сирианиматологи да анестезиологи. Экси саати ми дио, да, эс операция, экси саати, ше унарчунет кидури, кавардис, да, ყველაფერი გადავარჩინეთ, ფიქრობთ, ყველაფერი მოი გასწორდა მდგომარეობა ამ ბავშვის. Да болот цутеби არის, ალბათ ერთი 20 წუთი იქნებოდა ოპერაციის დამთავრებამდე დარჩენილი. Გამოაცხადეს, რომ სასწრაფო ევაკუაცია. Ირგვლივ არიან, აგუძერის ირგვლივ არის მტერი და სასწრაფო ევაკუაცია. Ну, რა თქმა უნდა, გაიცა ბრძანება, რომ დაცლილიყო მთელი ჰოსპიტალი, ჩასულიყო ყველა ქვევით, ну მომზადებულიყო როგორც წესი, ახლა იქ სამხედრო წესით ხდება ხოლმე ეს. Ჩვენ არც ერთი არ გავირყიეთ, რა თქმა უნდა, ერთმანეთს ერთი გადავხედეთ, გაგძელდა ოპერაცია, დავასრულეთ ყველაფერი, მაგრამ ამ ხელა ძიმე ოპერაციის შემდეგ და ასეთი დიდი სისხლის დანაკარგვის შემდეგ ამ ბავშვს ინტუბაციიდან ვერ მოხსნიდით, ვერ გავაღვიძებდით და ამიტომ აპარატიანად გავაგორეთ სანარკოზი აპარატი და ორი ჟანგბადის ბალონი და წავედით აი ამ მთელი ჩვენი მოწყობილობით წავედით ზღვის სანაპიროზე და ველოდით გემს. გემი არ მოუშვეს. დარდგა რეიდზე, იმიტომ რომ დაუშინეს ქვემეხები და რა ვიცი, ну არაფრით არ შემოუშვეს გემი ჩვენამდე. იძულებული იქნა და გაბრუნდა. Маграм მეორე დღეს მოვიდა და ну ის ღამე ჩვენ გავატარეთ სანაპიროზე პაციენტთან ერთად, კიდე 4-5 დაჭრილი შემოგვემატა. ეს ღამე იყო უმძიმესი ღამე. Саболот როგორ დასრულდა ეს ისტორია? Саболот დასრულდა ისე, რომ მეორე დღეს მოვიდა გემი. Тома, რა თქმა უნდა, ავიყვანეთ გემბანზე, თემო გაყვა. მე თემო ვინ არის? თემური ბარკალაია. Мас ахта боломде და წარმოიდგინეთ ფოთში რეიდზე ღამე ვეღარ შევიდა გემი, ძალიან ბევრი დიდი რაოდენობა ადამიანების იყო მასზე და ღამე დააყენეს რეიდზე გემი, ჟანგბადი დამთავრდა და თომა დაიღუპა. ეს ამბავი არ ვიცით, ეს ამბავი ხან ერთი ნახევარი წლის წინ მე მოვყევი და მეორე დღეს ამერიკა თომას დედა. Მან ისიც არიცოდა როგორ დაიღუპა მისი შვილი, რომელ რიცხვში დაიღუპა. ჩვენ შევხვდით ერთმანეთს და მქონდა ну ძალიან კივილიანი შეხვედრა, მაგრამ ამავე დროს დიდი სიყვარული და სიტყვოთი სავსე. არაჩვეულებრივი დედმამა აუს თომას. Და ჩვენ მაგძელებთ მეგობრობას. Чем-то сего снобилия, ткени меуглец асеве ибрцода икве ткенс квердит да сазенито дивизионში მსახურობდა. Ахა ხედით მის ნახვას. იცით, აი ერთადერთი დივიზიონი, საზენიტო დივიზიონი იყო, რომელიც შემდეგ მთელი ჭუბერის გზაზე იყო გამამხნევებელი მთელი ხალხის. რა შეიძლება ომის პერიოდში იშვიათად გვიწევდა შეხვედრა. Потому что мне ძირითადად ჰოსპიტალში ვიყავი, ის ძირითადად თავის ნაწილში იყო. Მაგრამ ვიცოდით, რომ ცოცხალი ვიყავით, ანუ ვიგებდით ერთმანეთის ამბავს და ასე გავიდა ეს 13 თვე და 13 დღე. Да ბოლო წუთში, აი ბოლო წუთში, როდესაც გემი მოვიდა და ამ შემთხვევაში გიყვებოდით, რომ თომა გავაცილეთ. Машин მომაკითხეს ზუსტად იქ გაიგეს. თვითონ ალყიდან გამოსულები იყვნენ და თავი დააღწიეს ალყას. ბრძოლიდან გამოვიდნენ და გაიგეს, რომ ჩვენ ვიყავით ჰოსპიტალში, აგუძერის ჰოსპიტალში და ну იქ მოვიდნენ და ისე აღმოჩნდა მე, რომ მე მაგათთან ერთად, საზენიტო დივიზიონთან ერთად რაღაც
გარკვეული პერიოდი, გარკვეული ნაწილი გზისა, იმ გოლგოთის გზისა, რასაც ჭუბერის გოლგოთა ჰქვია, ვიარე მათთან ერთად. Შემდეგ და მახდა მე ის ხუთი დაჭრილი ბიჭი, რომელიც ვერ მოხვდა გემზე. გემზე მოხვედრა ურთულესი იყო. თქვენ ალბათ გახსოვთ ის კადრები, ნანახი გექნებათ ყველას. ძაღლი რომ იწურავს და იქ ბიჭი დგას ექიმი და პირჯვარს იწერს, ეს იყო თემურ ბარკალაია. ჭუბერის გზაზე მინდა რომ დავბრუნდეთ, ფაქტობრივად მაქსის გავლა ასოცირდება ჯუჯოხეთთან. Да, ძალიან ბევრი საშინელი ისტორია აქვს მენია ჩვენ. Თქვენ რა შეგიძლიათ გვიანბოთ ამის შესახებ? 14 დღე ვიარე. Რამდენი დღე იყავით? 14 დღე. 14 დღე ვიარე. Მე მივდიოდი, ну, როგორც გამოვედი კლინიკიდან ბასანოჩკებით და ექიმის ხალათით, თავიდან ასე ვიარე. მე რა თქმა უნდა ჩამაცვეს ბიჭებმა. მე აღმოჩნდა, რომ ერთი მიცვალებული ბიჭის ულუ ტელეგრეიკა, როიცი რა ქვია ქართულად. სამხედრო ფარაჯა. დიახ, ფარაჯა. ეს მეცვა და ფეხებზე მომახვიეს, რა ვიცი, რაღაც. Ну, ასეთი გაკოჭილი ჩამოვედი, მაგრამ ეს 14 დღე უდრიდა ნახევარ სიცოცხლეს. ეს აი რომ იძახიან გოლგოთა. Арц რა არის გოლგოთა, მაგრამ ეს არის გოლგოთა. უფსკრულის გამგზის გავლა როდის ხდებოდა? 27 სექტემბრიდან. 27 სექტემბრიდან. 27 სექტემბრიდან გამოვედით 27 სექტემბერს და მე 14-ში, 14 ოქტომბერს ჩამოვედი თბილისში. მანამდე, ну ის გზა იყო უკვე ну, хотя бы ჩვენ გზადაგზა მოგზევდა, რა თქმა უნდა, გზადაგზა რაღაც გარკვეული ტერიტორიებზე მოგზევდა, რა თქმა უნდა, მტერი მოყვებოდა უკან, მაგრამ იცით როგორი ხდებოდა? ეს საზენიტო დივიზიონი და უკრაინის შენაერთების ბიჭები მოდიოდნენ ხალხის უკან. Халхის უკან და ფაქტიურად ადამიანებმა იცოდნენ, რომ იქ მაინც დაცული ვართ. უკან დაცული ვართ და მიდიოდნენ როგორც შეეძლოთ. იყო საოცარი შემთხვევები, უფსკროლში ვარდებოდა ხალხი, იყინებოდა. მაინც მთა არის და ანუ იქ უფრო ადრე დაზამთრდებოდა ლოგიკურ სეზონში არის. ეს ხო იყო დაუშვათ ოქტომბრის პირველი რიცხვები, მაგრამ მაინც აი ამ პერიოდთან შედარებით ძალიან მალე მოთოვა, ძალიან მალე გაწვიმდა, ძალიან მალე მოყინა. ეს არ შეესაბამებოდა თურმე წინათ ასე არ იყო და არ ვიცი მაინც იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ მოვდიოდით, მაშინ მოხდა ეს და როდესაც აი დიდი კოხი დაიწყო, იცით, აი მხელა მუჭის ხელა ყინულები გვაცვიოდა თავზე და ალპური ზონა ვერც ვერაფერს ვერ შეეფარები აბსოლუტურად. და აი ვიდექი, ასე და გადმოვხედე, ეს ზოლად მოდის ეს განწირული ადამიანების ჯაჭვი. და გადმოვხედე, მეთქი ღმერთო, რისი გულისთვის ისჯება ჩვენი ქვეყანა? რა დავაშავეთ ასეთი მეთქი, რომ აი ასე კარგი მოვდივართ, მაგრამ ასეთი ტანჯვით? ტალახში ეფლობოდნენ შიერი, წარმოიდგინეთ 14 დღის განმავლობაში ალპურ ზონაში არაფერი არ არის, საკვები არ არის, შეიძლება კენკრას ვიღაც რაღაცა ნახავდა, მაგრამ ამდენი ადამიანი რო გაილოს იქ რა შეგხვდება? ერთი შემთხვევა იყო მოხუცი ქალბატონი, რომელიც დავიმგზავრეთ, იქ სოფელი არის წებელთა და აი ამ წებელთიდან ჩვენ გამოყვა მოხუცი ქალბატონი და დაეცა ეს ქალი აუსრიალდა ფეხი და გაუტყდა ქილა. ხმამო გამოხდა ესე გატეხვის და ვაიმეო თქვა, ну ჩემი შვილებისთვის მიმქონდა თაფლიო და აი წარმოიდგინეთ ეს თაფლი დაიღვარა. აი ესე იღრება გზაზე და ჩვენ ყველას ჰქონდა მხოლოდ ერთი თითის ჩაწების უფლება. მეც არავის, რომ ყველა შეხედროდა, რომ გონება არ გათიშოდა ადამიანებს და ну რაღაცა ეს ენერგეტიკულად
Мигуэго, диахес, куэбада, висят товары, охели, аргаечра, и кшуша, и там, асуаптхиле, битро, эртхел, аргабеду, орджер. Асет турбире вообще, когда ты фильме, инструмент казалось, ты не тебя строй, акуна гаге улодчик. Ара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 р
ხდებოდნენ, მოდიოდნენ და გეუბნებოდნენ, ვეკითხებოდით, ბევრი დაგვჭა კიდევ. Ара, раз он был, тай, агер, амтас, гада, юлит, та, акуярис, чубери. Да, мэр, укой, чубер, широт, родится, цах, муч, ты викит, хемет, кират, окой, угне, води, та, семет, кит. Чуй, рукой, тква, урон, тот хмет, идре, унда, гело, ерти, цути, верга, юлит, я, тавар, дебод, я. А мы то, чуй, кац, левди, тост, ему, сесом, тиска, но не ярисо. Ара, ძალიან გვეხმარებოდა სვანი მოსახლეობა, შემდეგ ჭუბერშიც ძალიან დიდი პატივი ქცეს და რა ვიცი, მე არ შემხვედრია სვანი, რომელიც არ გვეხმარებოდა. Თუმცა იქ ყველას ვერ დაეხმარები, მიდიოდა ბილიკი. Да, ეს მშიერი გაჭირვებული ხალხი თავის ნივთებს უკვე იმზომამდე იყო მისული ყველა უბსკროლში ყრიდა, არავის აღარ ჰქონდა მათი ტარების თავი. Ერთადერთი მე მომქონდა სოხუმის სამშობიარო სახლის გასაღებების აცმა და დამცინოდნენ, გადააგდე ეს გასაღებები და არამედკი რო დაუბრუნდებით ხომ უნდა გავაღო კარები, მე არც დამიშვია. Ა შეინახეთ ის გასაღები. Კი, დღესაც მაქვს სახლში. Ა არც დამიშვია, რომ მე ამ გასაღებებს ბოლოს მე დავკეტე ყველა და რომე პატრონისთვის არ უნდა ჩამებარებია და მე ვალდებული ვიყავი ბატონ რევასულხიას წინაშე რომ მე მისთვის უნდა ჩამებარებია ეს გასაღები და მე უნდა გამეღო მე რო ჩავიდოდი სოხუმში. აი ესეთი შეგრძნობა ჰქონდა ყველას. დახმარება იყო ამ გზაზე, რა თქმა უნდა, ცოტა მოგვიანებით უკვე ვერფრენების შემოფრინდა. Ну ერთი მე როგორც გავიგე, შემდეგ ეს იყო უკრაინული ვერფრენები, რომლებიც თავზე გვაყრიდნენ მშრალ საკვებს და გვაყრიდნენ პურს. მაგრამ ნუ ეს პური ახლა ნუ ჩვენს წინ არ ვარდებოდა ის, რა თქმა უნდა, აირეკლებოდა და ვარდებოდა. დიახ, თქვენგან შორს. Მე თქვენ მაგრამ იმედი იყო მაინც, რომ სადღაც შეხვდებოდა უკვე. სადღაც ახლოს იქნებოდა მაინც. Чем-то согласнобилия, не отрешила шума, моам сюда, сиужеты, такой же сахеб, ам, царин са интересу, дам циме истории, еще сахеб, там отчего со себе им касагеб, зромовит, шейна, хеттам, телиам, троискам, больше, а тарита, царин ма интересу, встам, это моды, это нахуй. Тели чеми ბავშვობა, ესე შეგნებულად, არავინმე ჩაგონებით, არც არასდროს არავის არ უკარნახია რომ ექიმი გამოდი. Მე მინდოდა შინაგანად გრძნობდი რომ მე მინდოდა ყოფილიყავი ექიმი. სამშობიარო სახლში მუშაობდი, სოხუმის სამშობიარო სახლში და დადგა საკითხი რომ გვჭირდებოდა ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგები და ნუ რა თქმა უნდა მე ერთ-ერთი ვიყავი ვინც გამოთქვის სურვილი. Параллелურად გავხდი ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი, მიან გინეკოლოგთან ერთად. 15 წელი ორივე სპეციალობით ვიმუშავე. Ну, ეს იყო ომის წლები, აფხაზეთის ომის წლები და ომის შემდგომი პერიოდი. Мне მთელი ომის განმავლობაში, აი, მთელი 13 თვე, 13 დღე ფაქტურად ვიყავი იქ, ვიყავი ყველა ფრონტზე, სადაც საჭირო იყო ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი. Ай, იმიტომ რომ მართლა დეფიციტი იყო ამ სპეციალობის. Უნდა გადაგვეფარა თითქმის აი სადაც იყო ცხელი წერტილი, სადაც იყო აი კონვეირით შეყვანა დაჭრილების ასე შემდეგ, აი იქ ვიძახებდნენ და მივდიოდით აი ამ დაბომბვის წურვების აფეთქების ასე პირობებში ჩვენც გავრკოდით და ვიმუშავეთ ბოლო დღემდე. 27 სექტემბერს გამოვედი სოხუმიდან დაჭრილებთან ერთად, 5 დაჭრილი წამოვიყვანე და ვიარი ჭუბერი 14 დღე ეს კრიტიკული დღეები, როდესაც მეტე ქალაქი ჩაბარების პირას იყო, ხალხი პანიკაში იყო.
ამ პერიოდში სოხუმის სამშობიერო სახლი უკვე ევაკუირებული იყო ტრანგის სამშობიერო სახლში. აღარ იყო, რა თქმა უნდა, არც ერთი პაციენტი. Да, мне миведи, რომ დამეკეტა. Ჩვენი პერსონალიც გადანაწილებული იყო, რა თქმა უნდა, სხვა კლინიკებში, ჰოსპიტალებში და მე მივედი, რომ დამეკეტა ეს ჩვენი სამშობიერო სახლი, ჩამოუვარე ყველა კარებს, შესასვლელი კარები იქნება თუ კაბინეტების კარები, ყველა მე დავკეტე და ეს გასაღებები წამოვიღე მე. Да, ну им случи, რა თქმა უნდა, არავის არ ფიქრია, მე რა გზით უნდა გამოსულიყავი სოხუმიდან, მაგრამ მე მქონდა შენახული და მე აღმოვაჩინე ჭუბეში, სიმძიმე რომ შეგვაწუხა ყველა და ვინ რას ყრიდა და თავს იმსუკუქებდა, აღმოვაჩინე რომ მე ეს გასაღები მქონდა და მაგრამ ვერ გადავარდე. Имитом, რომ არც არასდროს არ მიფიქრია, რომ ჩვენ ეს კარი უკან არ უნდა დაბრუნებულიყავით და არ უნდა გაგვეღო და ყოველთვის იმ წუთშივე მქონდა ის იმედი, რომ მალევე იქნებოდა ეს დაბრუნება და აი ხვალზე ეს იქნებოდა და რა თქმა უნდა მე ეს გასაღებები დამჭირდებოდა და რა თქმა უნდა გადავაგდე და დღესაც მაქვს ახლში. Да, майц мне так, это ход чуберис ксазер, так он так бюрагаться чегем тхо, да, маграм, чем ты согласен, что были, какие-то экстерти рекомендации, свет давар, кунь, вот, ай кунцы, аршир, зебо, дач дома, брато. Да, я си, о, залиям кацри каптхилеба. Брато.
Ардачдет кунце, хаме аргачердет, хаме иарет, дгеше гидзлият цотахани моисуенот, да хаме кунцебзи арчамочдет, кадачрил хеебзи арчамочдет, ну, ахмочта ро эс гакинули адамианеби иго. Да, ра ткма унда, чуен гвабтхилебден, ром, ну, стресши. Ром ар чаварнили гавит, албат, аха, хаме ром чамочдари хар. Как и нула дамин, с рогори шекснепа, да, категория улад выкавит, а мама шикарт хилебули. Ром концепция арчамочдет. Цалием, цалием, цими история схобит. Магам, ай рамок цад кадлюби сунари хайса. Твоя харац мокой психология цалием цими его. Его гауцей там голоперс. Рагац лебинем дат им периодч. Пеучер ми пикрия магазе. Рам гамац лебия. Аруйци, им цутши, а им жинмаром... Бавшеби мелодебода. Им жинмаром сахши унда дабрунебули гави. Чем калакши унда дабрунебули гави. И все в чем сахли... Чилеби сахши гелдебуден, ход? Филиши, тиях. Арму удгенели аравис, чуен тагансай, самасията сига цигамови да, абхазети дан, да арцерт матканс, аршепаруя эчуи, жом, садхац, паласи медиконда, Румукан да обрундебит су мале, ор твеши, сам твеши, эрцелши. Касагир. Истам негет хото, а чуберис гзазец хуар дакчирю, бьет самец нахмар мискацева? Чуберис гзазек, ират кмау. А исмагайт митсуале були, чем цукор снобек сагмам, то союз рагацец мухта, их митсуале були гату схлау. Кем. Им монак этши ме виджеки, сам хедро манканаш. ПТР срометахин. Да, когда гуидга, бичи, ахалгазда гаци, асе чокебзе дадга, да, ну, манам да гуэсмо да гуэрили мишуэлет, мишуэлет, деда, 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 ну, цалия мутхуам, да, да, когда гуидга, да, когда миярето, туар, Туар мумехмаре битром, цавихуану, карда и цвала, да, верда, удове блако. Цалиан беури карда и цвала, и та цалиан беури дайм архаик, да, беури саплави, арски и циан садарис, и митро, верих се небен мереха. Ну, эс, пич, и вера, пит, верт ове, да, дедас. Чамо виднен, сам хедрое би бичеби, шейхснес камреби, да, Айсам манканис цин, ниабес. Бавшебит савсе иго. Да калебит, эс люки. Да амито адгили ар иго. Да тан хла, ну, мицуалебус рагац моэри дендро. Бавшебтан гаечеребиата цин миабес. Камребит, токебит, равици, айсе цин миабес. Дех. Ама гзис гавла иго сакмаот ртули, имито ро иго вицро гза, да самхедро манканистуис цалиан ртули иго. Эрт-эрт дагмарчи, кинагам гадауцуюдит, да дамухруджебис дрос, цалиан цлиерат да амухруджа, да моцгда токеби, моцгда камреби, да эс калбатуни садхац упсрулши гадаэшва. Маграм, исет мхарес, ром, шасад злебели иго миси амогуана. Буквала чаведит, абсолютурат, бичебит са чацуинден, амо игуанес. Да кзаши, ром, могаут, эха, ну, могаут, эс, мицолебули, таицго лапараки. Куэлам дадо, шеешин дат тавиден, рахтебода, да, ну, агмочта, ро, гагинули иго, галгва, са... Та и цколапараки, да, кацоцхли. Омши экими арис меомари. Да, абсолютурат гатависебули аукс аис канонеби, самхедро канонеби,
რაც ჩვეულებრივ მეომარს უნდა ჰქონდეს. Და უფრო მეტიც, იმიტომ რომ ექიმს არ უკავია ავტომატი ხელში და თავის დაცვა არ შეუძლია. Ექიმი არის სამხედრო, ექიმი არის სხვისი პატრონი, პასუხისმგებელი, პასუხისმგებელი, უდიდესი პასუხი, გაასმაგებული პასუხისმგებლობით ადამიანების წინაშე, საკუთარი თავის წინაშე და საერთოდ ქვეყნის წინაშე. Да, мы фикроб, რომ აი ეს ჰიპოკრატეს ფიცი ზუსტად ომში ჩანს მისი მნიშვნელობა. Да, ეს მემკვიდრე, როცა ხტები ჰიპოკრატეს ფიცის ომში, აი მაშინ ათავი გაითავისებ, რომ მართლა ექიმი ხარ და მართლა ძლიერი ხარ და მართლა ბევრის შემძლე ხარ და მაშინ ხარ ბედნიერი და მაშინ შემდგარი ხარ როგორც პიროვნება და როგორც ექიმი. Ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო ისტორიების მოყოლისთვის და ძალიან დიდი ბოდიში იმისთვისაც, რომ მოგიწიათ ამ ყველაფრის გახსენება.